სულ ცოტა ხნის წინ ლეგენდარული მუსიკოსის შესახებ სასიამოვნო სიახლე გავიგეთ. 77 წლის პოლ მაკარტნი გლასტონბერის ფესტივალის ჰედლაინერი იქნება. მანამდე კი ბრიტანელმა მუსიკოსმა ორი ახალი კომპოზიცია გამოაქვეყნა. კომპოზიციების სახელწოდებებია Home Tonight და In a Hurry. აღნიშნული კომპოზიციები პოლმა 2018 წელს მუსიკალურ ალბომ Egypt Station-ზე მუშაობის პროცესში ჩაწერა. ცნობისთვის, მომღერალმა გადაწყვიტა კომპოზიციები 7 დიუმიანი ვინილის ფირფიტებით გამოუშვას, რომელიც გაყიდვაში სულ რამდენიმე დღის წინ ჩაეშვა. ათას 1984 წელს ჟურნალ კოსმოპოლიტენის დეკემბრის ნომრის გარეკანზე ბოლოჯერ დაიბეჭდა მამაკაცი. ის გახდა ბრიტანელი მომღერალი ბოი ჯორჯი. მას შემდეგ ჟურნალის გარეკანზე მამრობითი სქესის წარმომადგენელი არ გამოჩენილა და აი 2019 წლის კოსმოპოლიტენის ბრიტანული ვერსიის გარეკანისთვის 32 წლის ამერიკელი სტილისტი ჯონათან ვან ნესი გადაიღეს. იღბლიან მამაკაცს კრისტიანო სირიანოს მიერ შეკერილი ატმოსფერი კაბა აცვია. გარეკანზე კი წერია: დიახ, ჩვენ ეს გავაკეთეთ. ორ დეკემბერს ნიუ-იორკში კინოპრემია Gotham Independent Film Awards-ის 29 დაჯილდოების ცერემონიალი გაიმართა. საპატიო სტუმრების რიცხვში ისეთი ვარსკვლავები იყვნენ, როგორებიც არიან: ჯენიფერ ლოპესი, უმა თურმანი, ოლივია ვაილდი, ელიზაბეთ მოსი, სემ როკველი და ასე შემდეგ. ამ უკანასკნელის ჩაცმულობამ საზოგადოების ყურადღება განსაკუთრებულად მიიპყრო. 51 წლის მსახიობს უცნაურ პრინტიანი შარვალ კოსტუმი ამშვენებდა, რომელიც ისე გამოიყურებოდა, თითქოს მას ცემენტი ჰქონდა მისხმული. ჯენიფერ ლოპესი ცერემონიაზე თავის საქმროსთან, ალექს როდრიგესთან ერთად მივიდა, თუმცა წითელ ხალიჩაზე კამერების წინაშე მარტო პოზირებდა. რაც შეეხება გამარჯვებულებს, საუკეთესო ფილმის კატეგორიაში საქორწინო ისტორიამ გაიმარჯვა. ამერიკული ფაბრიკა კი საუკეთესო დოკუმენტური ფილმი გახდა. საუკეთესო მსახიობი მამაკაცის ნომინაციაში ადამ დრაივერმა გაიმარჯვა, რომელიც სწორედ წლის გამარჯვებულ ფილმში საქორწინო ისტორიაში მონაწილეობს.